მოგესალმებით კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ თქვენ უყურებთ გადაცემა ნაშუადღებს. მოაგვარეთ კონფლიქტი მარტივად, დროულად და მცირედ ანახარჯებით. ამის საშუალებას სასამართლო მედიაციის ინსტიტუტი გაძლევთ, რომლის შესახებ შესაძლოა ბევრმა არც კი იცის. რა სახის დავებს განიხილავს მედიაციის სამსახური? როგორ გვარდება პრობლემა სასამართლოს გვერდის ავლით და ვინ არის მედიატორი? ამის შესახებ დაწვრილებით ჩვენი სტუმრებისგან შევიტყობთ. რუსუდან ტუშური, გაეროს განვითარების პროგრამის, ადამიანის უფლებებისა და ხელმისაწვდომი მართლმსაჯულების პროგრამის კოორდინატორი და ეთერ ჩაჩანიძე მედიატორი დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან. მოგესალმებით რუსო. ეთუნა დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად და პირველი შეკითხვა. მოდით ავუხსნათ ჩვენს მაყურებელს რა არის მედიაცია? მედიაცია ეს არის დავის მოგვარების საშუალება. ოღონდ ეს არის არაფორმალური პროცესი, რომელიც საშუალებას აძლევს მხარეებს, რომ დავა მოაგვარონ ისე, რომ მიიღონ ზუსტად ის, რაც უნდათ, მიიღონ ნაკლებ ფორმალური პროცესით მოსამართლის მონაწილეობის გარეშე და რაც მთავარია ძალიან მოკლე პერიოდის განმავლობაში მოახერხონ ამ დავის მოგვარება. მედიატორის დახმარებით მოილაპარაკონ, მედიატორის შუამავლის დახმარებით მოილაპარაკონ და მიაღწიონ იმ შედეგს, რომელი მხარეც რეალურად ორივეს უნდოდა. შედეგიც უნდოდა. კანონის ზალალით არის გამყარებული, რამე ხელშეკრულება იდება მოლაპარაკების შემდეგ. არა, სამოქალაქო კოდექსში არსებობს ამის ჩანაწერი, ხო? კი ბატონო. რამდენადაც ვიცი, სამოქალაქო კოდექსი სავალდებულო მედიასაც ითვალისწინებს. კი ბატონო, 2011 წლიდან საქართველოში მოქმედებს მედიაციის ინსტიტუტი როგორც სამართლებრივად სავალდებულო და შესაძლებელი. თუმცა თუ ოდნავ უკან გავიხედებით, ბექა-აღბუღა სამართალი უკვე აღიარებდა მედიაციის გარკვეულ ფორმებს და ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში, ვთქვათ, გურიაში რამდენიმე ცნობილი ქალი მედიატორი იყო, რომელიც საოჯახო დავებს და ქონებრივ დავებს აგვარებდა ხოლმე. დღესდღეისობითაც საქართველოს კანონმდებლობა ძალიან კონკრეტულ შემთხვევებში ითვალისწინებს სავალდებულო მედიაციას, თუმცა ამ ეტაპზე არ არის ამოქმედებული მთლიანად საქართველოში. თბილისში არის მიმდინარე მედიაციის ცენტრი, არსებული მედიაციის ცენტრი და ახლა თბილისის უმაღლეს საბჭოს თბილისის გარდა ვფიქრობთ, რომ მედიაცია უკვე გავიტანოთ თბილისიდან, ეს იქნება რუსთავი და გორი, იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან ერთად შეთანხმება მოხდა, გორის და რუსთავის სასამართლოები ძალიან დაინტერესებულნი არიან და ალბათ პირველი კითხვა ამის შემდგომი კითხვა გექნებოდათ, რატო ეს ორი ქალაქი დატვირთვიდან გამომდინარე ავარჩიეს. სასამართლოში გადატვირთული. თვითონ სასამართლოები, სადაც ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაოდენობის საქმეები იყო თბილისის გარდა, ესეთი არჩევანი გავაკეთეთ და რაღაც პერიოდის შემდგომ, რა თქმა უნდა, მოხდება კიდევ უფრო გავრცელება მედიაციის მთელ საქართველოში და ასევე იმედი გვაქვს, რომ კანონი მედიაციის შესახებაც ასევე მალე გაიგზავნება პარლამენტში და დაამტკიცებს პარლამენტი, რომელიც საბოლოოდ სრულყოფილად დაარეგულირებს მედიაციის საკითხებს. ძალიან კარგი. მედიაციასთან დაკავშირებით დავამატებდით, თვითონ ინსტიტუტთან დაკავშირებით თუ შეიძლება. მოგესალმებით, მადლობას გიხდით ამ ინსტიტუტით ამ პროცესით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ რამდენიმე წელია, როგორც რუსუდან აღნიშნა, ფეხს იკიდებს ეს პროცედურა საქართველოში და ისევ კვლავ ფეხს იკიდებს, იმიტომ რომ ამას აქვს ძველი ტრადიცია, მაგრამ დავიწყებული. დღესდღეობით, რადგან სასამართლოებში დავებმა იმატეს, ანუ რაც არ არის ცუდი ტენდენცია, მაგრამ გადატვირთულობის გამო ვადებიც, თქვათ, დიდია სასამართლოში კონფლიქტის განხილვისა და გარდა ამისა, ბევრად ხარჯიანია ეს პროცესი, ის ყოველთვის ერთი მხარე რჩება მოგებული სასამართლოში, ეს ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და მეორე უკმაყოფილო. მედიაციას თავაზობს მოსახლეობას ისეთ მოდავე მხარეებს, ისეთ შესაძლებლობას, სადაც პირველად, ანუ ერთადერთი ალტერნატივაა ჯერჯერობით, სადაც შეთანხმებაზე გვაქვს საქმე და რა პროცესიც მხარეების მიერ არის მართული. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განმასხვავებელი ჩვეულებრივი კლასიკური, ასე ვთქვათ, სასამართლო დავისაგან. სადაც ცენტრში, ყურადღების centrში დგას მხარე, მისი ინტერესი, შეიძლება მას ჯერ ამაზე არც ხონდეს ნაფიქრი, მაგრამ მედიატორი სწორედ ამაში ეხმარება, რომ ინტერესები მხარეების გამოვლინდეს, რეალური მიზეზი რა დგას მისი სამართლებრივ ენაზე გადათარგმნილი მოთხოვნის მიღმა და აი ამ ინტერესების გათვალისწინებით და დაბალანსებით მიაღწიონ მხარეებმა თვითონ შეთანხმებას. აი მთავარი განმასხვავებელი ხო? რამდენად მე მომივიდა ახლა მაგალითი ბრეხტის პერსონაჟის, აზდაკის, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით სპექტაკლიდან კავკასიური ცარცის წრედ. იქ ძალიან ისეთი ხომ კაფიო ესეთი ხასიათია, რომელიც საკმაოდ მიკერძოებულია და საკმაოდ ესეთი სუბიექტური, მიუხედავად იმისა, რომ სამართალს თავისებურად განსჯა
რჩის მაინც ძალიან სუბიექტური და მიკერძოებული. აქ თუ არია ეს რეგულაცია, რომ მაგალითად ეს მედიატორი რა არის მისი მაკონტროლებელი ძალა? და თქმა უნდა, დიდი განსხვავება და თვისობრივად განსხვავდება მედიატორი ასაკისგან. ჩვენ შეთანხმება და მორიგება სასამართლოშიც გვაქვს. სადაც გადამწყვეტ ცენტრალური ფიგურა გახლავთ მოსამართლე, რომელიც ასევე ცდილობს ინტერესები გამოავლინოს მხარეებისა და მხარეები მიიყვანოს შეთანხმებამდე, მაგრამ მოსამართლეზე არ ვრცელდება ის მთელი რიგი მოთხოვნები, რაც ვრცელდება მედიატორზე, რაც თქვენ ახლა ახსენეთ. მედიატორის მიუკერძოებლობა ეს არის მისი სასტარტო, ასე ვთქვათ, აუცილებელი პირობა, რომ ის გახდეს მედიატორი. მედიატორი არასოდეს არ თავაზობს მხარეებს შეთანხმების პირობებს. მედიატორი არავის არ აიძულებს რაღაცა კონკრეტული ან თქვას ან არ თქვას და თავის შეგვიძლია ან რაღაცაზე შეთანხმდეს. მედიატორი ეს არის, მე ვიტყოდი, ცენტრალურ ყველაზე საკვანძო, ასე ვთქვათ, უნარი მედიატორისა არის დასვა სწორი კითხვები. და მხარეები ამ პასუხებით თვითონვე ესე არყვევენ თავენ თავში თურმე სად არის მათი რეალური ინტერესი, ხო? ანუ ასაკისგან აბსოლუტურად განსხვავებული სურათი. უნდა იყოს ნეიტრალური, არ უნდა მოახვიოს თავისი აზრი მხარეებს თავის და მხოლოდ კითხვებით უნდა მართოს ეს პროცესი, რომ მხარეებმა რაც შეიძლება კარგად და ძირეულად გამოარკვიონ თავიანთი ინტერესები. ძალიან საინტერესო და საჭიროა, როგორც მგონია. ნამდვილად, გაუცილებლად. რუსო, დიდი ხანია შენ გაეროს პროგრამის კოორდინატორი ხარ და გითხარი, რა როლი შეასრულა გაეროს განვითარების პროგრამამ საქართველოში ამ ინსტიტუტის განვითარებისა და სრულყოფისთვის? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. როგორც მოგახსენეთ, 2011 წლიდან დაიწყო საქართველოში მედიაციის ინსტიტუტის განვითარება და ამ პროცესს მხარს უჭერდა ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია. ვინაიდან ერთის მხრივ იყო საქართველოს მართლმსაჯულების ინტერესი და მეორეს მხრივ უკვე მოქალაქეების როგორც ინდივიდების უფლება, რომ სამართლიან გარემოში იცხოვრონ. როდესაც მედიაციაზე ვსაუბრობთ, ნამდვილად მნიშვნელოვანია, რომ მედიაცია არის არასაბოლოო მიზანი, არამედ შედეგი იმისთვის, რომ მართლმსაჯულებით კმაყოფილების ხარისხი გაიზარდოს საზოგადოებაში. სწორედ აქედან გამომდინარე, გაეროს განვითარების პროგრამა მხარს უჭერს მედიაციას უკვე მეოთხე წელია და რამდენიმე მნიშვნელოვანი ინიციატივას დაუჭირეთ მხარი. ვფიქრობ, რომ კანონპროექტის შემუშავება იუსტიციის სამინისტროსთან და ყველა დაინტერესებულ მხარესთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად იყო ერთ-ერთი ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი. ეთუნა მახსენა მთელი რიგი პრინციპები მედიატორის საქმიანობის, რომლებიც გაწერილია მედიატორთა ეთიკის კოდექსში, რასაც ვფიქრობთ, რომ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია. დოკუმენტია იმისთვის, რომ იყოს მარეგულირებელი ნორმები, რათა მხარეებმა მიიღონ ნამდვილად მიუკერძოებელი და ხარისხიანი მომსახურება მედიაციის პროცესში მონაწილეობისას. ცნობადობის ამაღლება იმისთვის, რომ მოქალაქეების დობა მედიაციასთან დაკავშირებით მედიაციის მიმართ იყოს მაღალი და 2016 წლის კვლევის თანახმად, მაგალითად, საქართველოს მოსახლეობის 14% ამბობს, რომ მედიაციის ჯერა იცის და როდესაც ვუხსნით უკვე დანარჩენ მოსახლეობას 72% ამბობდა ახსნის მერე მედიაცია რა არის, რომ საჭიროების შემთხვევაში ნამდვილად გამოიყენებდა მედიაციას. ანუ ეს ქართული კულტურა, სამართლებრივი კულტურა, რაც გვაქვს ჩვენ, რეალურად მზად არის მედიაციის მისაღებად და ალბათ ერთ-ერთი ბოლო და ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება ჩვენთვის რაც იყო, ახალი მედიატორების მომზადება. სისტემატურად თანამშრომლობთ სასამართლოსთან, ადვოკატთა ასოციაციასთან, სხვადასხვა პროფესიასთან, იმისთვის, რომ საქართველოში იყოს ბევრი კვალიფიციური მედიატორი, ქართულ ენაზე შესაბამისი სახელმძღვანელოების შექმნა და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ვმუშაობთ უმაღლეს სასწავლებლებთან თბილისშიც და რეგიონშიც. და ალბათ ერთი ძალიან საინტერესო რაც არის მედიატორი, ყველას გონია რომ უნდა იყოს იურისტი. ეს ასე არ არის. მედიატორი შესაძლებელია იყოს ნებისმიერი პროფესიის ადამიანი და თქვათ საოჯახო დავებზე ფსიქოლოგი და ადვოკატი, იურისტი, მედიატორები, თქვათ ორი მედიატორის მუშაობა ყველაზე წარმატებული და შედეგიანია ხოლმე. ამიტომ თუ დაინტერესდება ვინმე მედიატორობით, ნამდვილად შესაძლებელი არ არის აუცილებელი იურისტის დიპლომი, ნებისმიერი პროფესიის ადამიანი, ვინც თვლის რომ კარგი უნარჩვევები აქვს მოლაპარაკების შეუძლია სიტუაციაში. ფსიქოთერაპევტის იმას გავს, რა ქვია, რაღაცა რომ მიმართულება მისცე, როგორ დასვა ზუსტი შეკითხვა, რომ მიიღო მაქსიმალური ინფორმაცია მოდავეების შესახებ. კი ბატონო, ეს საკმაოდ აგრესიული
აგრესიული ფორმა აქვს უკვე მიღებული დავას. აი ამ შემთხვევაში როგორ ხდება? ხო, ესეც საინტერესოა და საერთოდ რა სახის დავები შედის აი მედიაციის მასში? პრაქტიკულ კითხვას. მედიაციასთან დაკავშირებით ხო როგორ არის ხშირად ხდება რომ მედიაციის დროს მხარეები პირველად უსმენენ ერთმანეთს. ანუ ხო კონფლიქტის ესკალაციაც ეს არის რომ ყველა თქვა მყარად დგას თავის პოზიციაზე და არაფრით არ იზიარებს, არც ისმენს მეორე მხარის პოზიციას. მედიატორი ესეთ დროს მედიატორს აქვს სხვა შესაძლებლობა. თუ მართლა ესკალირებულია კონფლიქტი და თქვა რაღაცა საფრთხეები არსებობს, მედიატორს მოსამართლისგან განსხვავებით შეუძლია ცალ-ცალკე გაესაუბროს მხარეებს და აქ ეჭვები არ იბადება თქვა მის მიკერძებულობასთან დაკავშირებით. ეს ისე უნდა დააბალანსოს რომ არ დაიბადოს. სხვა ნუ იქ იმავდროულად უნდა იყოს ნეიტრალური, როგორც უკვე მოგახსენეთ. გარდა ამისა, კონფიდენციალურობა ვრცელდება, როგორც პრინციპი მედიაციის პროცესზე, როდესაც მედიატორს თუ არ აძლევს მხარე უფლებას, მის მიერ მედიატორისთვის გამჟღავნებული ინფორმაცია გაუმჟღავნოს და გადასცეს მეორე მხარეს, ამის გამჟღავნის უფლება არ აქვს. ამიტომ მედიატორს აქვს მთელი რიგი ინსტრუმენტები, თუ როგორ შეუძლია უკვე ინდივიდუალურად მხარეებთან იმუშაოს, სანამ მათ შეახვედრებს ერთმანეთს. ანუ თვითონ ლავირებს და თვითონ ხედავს რა არის საჭირო და ამის სრული შესაძლებლობა აქვს განსხვავებით მოსამართლისგან. ამიტომ არის ეს ბევრად უფრო მოქნილი და მხარეების კონფლიქტის მდგომარეობაზე სტადიაზე და მხარეების ინტერესებზე მორგებული პროცესი. ფაქტობრივად უზნაძე იყენებდა ამას განწყობის თეორიაში. კი ბატონო, კი, დაგეთანხმებით, მედიაცია აგებულია სრულად კომუნიკაციის უნარებზე, ეს ფსიქოთერაპევტი ახსენეთ, ფსიქოლოგიის ინსტრუმენტებიც ძირითადად კომუნიკაციაზე გადის, ხო? ეს არის ძირითადად მოსმენა, დადებით კონტექსტში გადაყვანა მხარეების კომუნიკაციის და შეთანხმებისთვის ასე ვთქვათ სასიკეთო გარემოს შექმნა. რუსო, საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი ხარ და მაინტერესებს, როგორია ამ მხრივ საერთაშორისო გამოცდილება და რეალურად რომელ ქვეყანაში იდგა ის პრობლემა, რომ სასამართლოები იყვნენ ძალიან გადატვირთულები და იმ მედიაციის შემოღების გზით აღნიშნული პრობლემა მოგვარდა? პირველ რიგში ალბათ მედიაციაზე საუბრისას მთავარი მიზანი არის არა მარტო სასამართლოების განტვირთვა, ჩვენ ესე მართლმსაჯულების კმაყოფილი. მართლმსაჯულებაზე ხელმისაწვდომობა მოსახლეობისთვის სწრაფი, ეფექტიანი და ხარისხიანი საშუალებით. თუმცა ევროკავშირმა 2010 წლის შემდგომ მიიღო ვთქვათ გადაწყვეტილება, რომ წევრ ქვეყნებში ხელი შეეწყო მედიაცია არბიტრაჟის განვითარებისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ გადატვირთულობა სასამართლოებში მათთანაც სერიოზული პრობლემად იქცა. საქართველოს და ევროკავშირის შორის ასოცირების დღის წესრიგშიც მედიაცია არბიტრაჟის მნიშვნელობიდან გამომდინარე, ერთ-ერთ მუხლში საქართველოს აიღო ვალდებულება, რომ ხელს შეუწყობს მედიაციის და არბიტრაჟის დავების მოგვარების ალტერნატიული საშუალებების უფრო აქტიურ გამოყენებას საქართველოში და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითია იტალია, რომელმაც ევროკავშირის დირექტივა შემდგომ უკვე მიაყოლა შიდა სახელმწიფოებრივი აქტები, სადაც სავალდებულოდ გახადა კონკრეტულ დავებთან მიმართებით მედიაცია არბიტრაჟი. ამ შემთხვევაში ანუ ესეთი თავარი კონკრეტულ რა დავებთან უკაცრავად? ძირითადად ეს არის ხშირ შემთხვევაში საოჯახო მემკვიდრეობითი დავები, კონკრეტული ისეთი დავები, სადაც მხარეები თანაბარ მდგომარეობაში არიან. ეს არის მნიშვნელოვანი. თუმცა არ უნდა დავიწყოთ მედიაციის როლი ასევე ბიზნეს დავებშიც, სადაც ბიზნეს სუბიექტები ერთმანეთთან რეალურად სასამართლოში წასვლის ნაცვლად მედიაციის საშუალებით რიგდებიან. არის ქვეყნები, ვთქვათ, ამერიკაში ძირითადად ესეთი სტატისტიკას აქვეყნებენ ხოლმე, რომ მედიაცია არბიტრაჟი ბიზნეს დავების რაღაც 70%-ზე მეტს დადებითად აგვარებს სასამართლოში წასვლის გარშემო. და ფინანსურად გაცილებით უფრო მომგებიანი არის მედიაცია, მე როგორც ნაკლებ პროცედურას გადის ალბათ და დროშია ბევრად ეფექტური, განსაკუთრებით თქონებრივი დავა, ეს ყველაზე კლასიკური მაგალითია, როდესაც თქონება არის სადაო, როგორც წესი ის არის დაყადაღებული. იმის ნაცვლად რომ რაღაცა ნორმალური სასამართლო პროცესი 1 წელი მაინც გრძელდება, თუ ინსტანციებში მიდიხარ დაახლოებით 3 წელი. როგორც საქართველოში, ისე ძალიან ბევრ ქვეყანაში მედიაციის ხანგრძლივობა დაახლოებით არის 45 დღე. მედიაციაში საქმის წასვლიდან, ანუ თუ მხარეები შეძლებენ, რომ მედიაციის პროცესში მორიგდნენ, ამ შემთხვევაში 45 დღეში აქვთ გადაწყვეტილება, თანხმდება, რომელიც ასევე შეიძლება რომ აღსრულდეს. ან ამის შემდეგ თუნდაც ვერ მორიგდნენ, მათ ყოველთვის აქვთ საშუალება, რომ სასამართლოში წავიდნენ. ანუ ეს არ ზრუნავს სასამართლოში წასვლის უფლებას. პირველი ეტაპია, აქედან გამომდინარე, თუ წარმატებით დამთავრდება ორივე მხარისთვის სასარგებლოა, ნაკლები ემოციური სტრესი კი ბატონო მხარეებისთვის სწრაფად
იაფად და ეფექტურად. თუნდაც ეს სასამართლო ბაჟი და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, მხარეებს გადასახადები. და დავამატებდი კიდე ადვოკატის ხარჯს, იმიტომ რომ სასამართლოში დამოკიდებული ხარ ადვოკატის მომსახურებაზე, თუ გინდა რომ რაღაცა წარმატების პერსპექტივა გქონდეს, მედიაციაში არ არის აკრძალული ადვოკატი, მაგრამ არც ადვოკატის მომსახურებაზე ხარ დამოკიდებული, სავალდებულო, თქვათ, არაფორმალურად, არამედ არაფორმალურად სავალდებულო, ანუ ადვოკატის ხარჯიც ზოგავ ამ შემთხვევაში. თქვენ საქმებზეც იკითხეთ, რომელ საქმებზე რუსუდანმა დაიწყო ამაზე საუბარი. ანუ ყველა იმ საქმეზე, სადაც მხარეებს რაღაცა აკავშირებთ ერთმანეთთან, იქნება საოჯახო ურთიერთობა, სამეზობლო თუ საქმიანი ურთიერთობა. ანუ სადაც არ შეიძლება მხარის ინტერესი იყოს, რომ დაკარგოს საბოლოოდ სახე, ხო? სადაც აი ხვალ კიდევ შეხვდებიან ერთმანეთსაც, თუნდაც ფინანსური ან სხვა რაღაცა ინტერესი არსებობს ურთიერთობის გაგრძელების, ანუ ამ ყველა დავაში ღირს ნამდვილად მედიაცია. გასაგებია, იმ შემთხვევაში თუ მხარეები მედიაციის დროს ვერ მოახერხებენ შეთანხმებას, აქ თუ არა შესაძლებლობა საქმე წაიღონ სასამართლოში, ან უკვე მიმდინარე დავა არსებობს სასამართლოში და მხარეებს თუ აქვთ იმის უფლება, რომ უარი თქვან არსებულ დავაზე და მიმართონ მედიაციას. კი ბატონო, აი რუსუდანმა პირველთან დაკავშირებით უკვე ახსენა, რომ არ ზღუდავს, ან მედიაციით ხარი არაფერს არ აგებს. თუ ვერ შეთანხმდა მეორე მხარესთან და თუ ვერ შედგა სამედიაციო შეთანხმება, მაშინ მას სრული ჩვეულებრივი როგორც ყველა სხვა ადამიანს უფლება აქვს მიმართოს სასამართლოს გზით გააგრძელოს დავა. ნებისმიერ ინსტანციის და ანუ ქართული კანონმდებლობა სამოქალაქო პროცესში ამას აწესრიგებს, რომ მედიაციაში საქმის გადაცემა მედიატორისთვის შესაძლებელია ნებისმიერ ეტაპზე, ნებისმიერ ინსტანციაში და სულ ერთია თქვა ტრადუცია ჩატარდა თუ არა მთავარი სხდომას, ან არაფერზე არ არის მხოლოდ მხარის სურვილზე და ნებაზე. აქ სრულ როგორ დაგვაინტერესებს მედიაცია? ძალიან საინტერესო. და რამდენი ყავს საერთოდ ეს მედიატორები და რამდენად თქვენ ახსენეთ, რომ შეიძლება რომ არ იყოს იურისტი, მაგრამ მაინც ხომ კანონის ენით ელაპარაკები, როდესაც აგვარებს საქმეს, ეუბნები, რომ აი თუ ესე ჯობია, იმიტომ რომ კანონში გათვალისწინებულია ეს და მაშინ ეს გაიწელება ამდენი ხანი და რაღაც ეს კი რამდენი რუსოს გადაღწევთ. უბრალოდ ანუ ამასთან დაკავშირებით ისეთი ემოციური დამოკიდებული მედიაცია არ შეიძლება თქვა გაიცნო მედიაცია და რაღაც შენ დამოკიდებულება არ გაგიჩნდეს. მედიაცია გავიცანი მეც რუსოს მსგავსად საერთაშორისო ორგანიზაციიდან მედიატორის გარდა მუშაობ გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების სამართლის პროგრამაში და სწორედ როდესაც დასაწყისი ეტაპიდან ვართ აქტიურად ჩართული როგორც ორგანიზაცია მედიაციის ხელშეწყობაში საკანონმდებლო დონეზე, შემდეგ იმპლემენტაციის დონეზე. თავიდან პირველი ეტაპი ეს იყო, რომ უნდა მოგემზადებინა მედიატორები, იმიტომ რომ ვერ შესთავაზა საზოგადოებას მედიაციას კომპეტენტური პროფესიონალი მედიატორის გარეშე და დავიწყეთ 15 მედიატორით და ეს ინსტიტუტი არა მხოლოდ სხვა დადებით რაღაცა გზნობებს წარმოებს, არამედ ძალიან დადებით მაგალითს იძლევა, როგორ შეიძლება საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამეგობრობ თანამშრომლონ სახელმწიფო ინსტიტუციებთან ერთად. ჩვენი პროექტი დასრულდა მედიაციის მიმართულებით, დავასრულეთ 15 მედიატორით და უკვე თქვა რაღაც საკანონმდებლო სიახლეებით და დაიწყო რუსუდანის პროექტი ევროკავშირის მხარდაჭერით და სრულად მოხდა გადაბარება მთელი არსებული ცოდნის მასალის სიტუაციის ზუსტად იქიდან გაგრძელება, სადაც გაჩერდა. ეს იყო ძალიან წარმატებული მაგალითი ამ თანამშრომლობისა და რუსოს ასე ვთქვათ ძალისხმევით პროექტის ძალისხმევით და მუშაობით მიემატნენ ამ 15-ს დიდი რაოდენობის მედიატორები, ამასთან დაკავშირებით რუსუდანი უფრო გააგრძელებს. კი ბატონო, შარშან ჩატარდა კიდევ დამატებით ტრენინგები მედიატორებისთვის. ჩვენ უბრალოდ საუბრობთ საქართველოში მომზადებულ მედიატორებზე, თუმცა არის კატეგორია პროფესიონალების, რომლებიც ვთქვათ პოლონეთში, გერმანიაში, ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში ან ამერიკაში გაიარეს საკუთარი სურვილით თვითონ გაიარეს მედიაციის შესაბამისი კურსი. ჩვენ საქართველოში შარშან მოვამზადეთ დამატებით კიდევ 20 მედიატორი და ეხავ გეგმავთ გორსა და რუსთავში მედიატორების მომზადებას. უბრალოდ მედიატორს ერთი სპეციფიკა აქვს, რომ მაინც უმჯობესია ადგილობრივი ადამიანი იყოს, როდესაც დავასაგვარებს. ამიტომაც ჩვენ როდესაც გამოცხადა ეს მედიატორის შესარჩევი კონკურსი, სწორედ ადგილობრივ პროფესიონალებს ეს ფსიქოლოგები იქნებიან, არ ვიცი, შეიძლება მასწავლებელი იყოს, ასევე შესაძლებელია, რომ იყოს სხვა პროფესიის ადამიანი, იურისტი, ადგილობრივ მოსახლეობას. ნდობა რომ გქონდეთ. კი ბატონო, ნდობა რომ გქონდეს. რამდენი ხანია ეს კურსი? რამდენი ხანი? ტრენინგი არ არსებობს ეს იურისტების საყვარელ პასუხს გაგცემთ გააჩნია. დიახ. თუმცა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მაქსიმალური საათების რაოდენობა აგვიღო, ეს არის 7 დღიანი, სრულ ჯამში გამოდის 7 დღიანი ტრენინგი, სრული 7 დღე, თუმცა ბოლო 2 დღე არის შეფასების ეტაპი და მანამდე 5 დღე არის სავალდებულო ტრენინგი. და 40 საათი პლუს კიდევ დამატებით 16 საათი, ანუ 46 საათია, რომლის განმავლობაში რეალურად სწავლობენ უნარჩვევებს, როგორც ეთნომ აღნიშნა
უნდა მომზადდეს მედიატორმა უნდა იცოდეს სწორი კითხვების დასმა და რაც მნიშვნელოვანია ვფიქრობ, რომ ჩვენ ტრენინგებს, რასაც ვაკეთებთ, საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილება გამოვიყენეთ, თუმცა ეს ტრენინგ მოდული გავაკეთეთ ქართულ ექსპერტებთან ერთად. ქართველი ექსპერტები, რომლებსაც შეეძლოთ საერთაშორისო გამოცდილების გაქართულება, ქართული რეალობის განსაზღვრა, ქართული მაგალითების მოყვანა, რათა მენტალიტეტის ალბათ. კი ბატონო. რათა რეალურად შესაძლებელი ყოფილიყო ეს კულტურული თავისებურებების გაგვეთვალისწინება. მაგალითად, ახლა მაყურებელი გვიყურებს და დაინტერესდა, როგორ შეუძლია დაინტერესებულ პირს გახდეს მედიატორი? სხვადასხვა სასამართლო აცხადებს ხოლმე ტრენინგებს მედიაციის მედიატორებისთვის, რომელიც არის როგორც მოგახსენეთ, სულ მცირე 40 საათიანი ტრენინგი მაინც. აი, სად არის განთავსებული დაახლოებით ეს განცხადებები? მათ სასამართლოს საიტზე ალბათ. ბოლო განცხადებები განთავსებული იყო გორის და რუსთავის სასამართლოს საიტებზე, ასევე HR Gov-ზე როგორც მახსოვს. ესეთი საერთო სახელმწიფო სამსახურების სადაც ვაკანსიებიც ხდება. კი ბატონო, ვაკანსიებიც ხდება, თუმცა როგორც ვიცი, საქართველოს ადვოკატთა ასოციაციაც გეგმავს ახლა მედიატორებისთვის ტრენინგებს, რაც ასევე მნიშვნელოვანია, რომ ყავს ესეთი ძალიან აქტიური მხარდაჭერი ამ პროცესის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროფესიული გაერთიანება ქვეყანაში და ისინიც გეგმავენ უკვე მედიატორის ტრენინგების შეთავაზებას. ერთ-ერთი საინტერესო რაც არის და ვფიქრობ მნიშვნელოვანი არ არის ექსკლუზიური მიმწოდებელი ტრენინგების, რაც ძალიან კარგია, ხარისხი უზრუნველყოფილია, ძალიან კარგი პროფესიონალი ტრენერები არიან და ის პროგრამა, რომელიც ვახსენე ქართველი ექსპერტების მიერ შემუშავებული, ჩვენ ყველა დაინტერესებული მხარისთვის ხელმისაწვდომი გავხადეთ, რათა ტრენინგების ჩატარებისას მეტნაკლებად ერთნაირი სტანდარტით, ერთნაირი ფორმატით ხდებოდეს ტრენინგების მიწოდება დაინტერესებული მხარეებისთვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. მოგვაწოდეთ ესეთი საინტერესო ინფორმაცია. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები გახდნენ ეთერ ჩაჩანიძე, მედიატორი და რუსუდან ტუშური, გაეროს განვითარების პროგრამის ადამიანის უფლებებისა და ხელმისაწვდომი მართლმსაჯულების პროგრამის კოორდინატორი. რამხელა რეგალია გაქრუს. ახლა კი ვნახოთ რეკლამა.